2018 წლის 20 სექტემბრიდან სტატისტიკის ეროვნული სამსახური გაეროს ბავშთა ფონდთან ერთად ატარებს მრავალ ინდიკატორულ კლასტერულ კვლევას საქართველოში. კვლევა ითვალისწინებს 14,000-ზე მეტ ოჯახთან ინტერვიუებს, სასმელი წყლის ხარისხის შემოწმებას და ბავშვებში ტყვიის შემცველობაზე სისხლის ანალიზის ჩატარებას. მშობლის თანხმობით სპეციალიზებული მედდები 2-დან 8 წლამდე ასაკის ბავშვებისგან აიღებენ სისხლის სინჯს, რომელიც გაიგზავნება ევროპის ერთ-ერთ წამყვან ლაბორატორიაში. საჭიროების შემთხვევაში ანალიზის პასუხთან ერთად კვლევაში მონაწილე ოჯახი უფასო კონსულტაციასაც მიიღებს. კვლევა მოგცემს მნიშვნელოვან მონაცემებს საქართველოში ოჯახების, ქალებისა და ბავშვების მდგომარეობის, სასმელი წყლის ხარისხისა და ბავშვებში ტყვიის შემცველობის შესახებ და დაეხმარება საქართველოს მთავრობას მოქალაქეების საჭიროებებზე მორგებული პოლიტიკის შემუშავებაში. მოსახლეობის გამოკითხვა 3 თვის განმავლობაში 20 დეკემბრამდე გაგრძელდება. მიიღეთ მონაწილეობა კვლევაში, რათა ერთად შევაფასოთ არსებული მდგომარეობა და ვიზრუნოთ მის გაუმჯობესებაზე. ზუსტი მონაცემები უკეთესი მომავლისთვის.